აი ნახეთ. მეფე და დედოფალი. ხო არის შუთა ქართული ცეკვა? ამას ქვია ქართული ცეკვა, ხო ასე? ეს დალაგებულია საცეკვავოდ აქ. აი ახლა ავიღოთ, როგორ უხდება ეტლს, ჭადრაკის ეტლს სამაია. ოქროს ფერს ავიღებ. სხვადასხვა ამ ფიგურებს ყველას თავისი ყველაზე ძვირფასი და სასამოციაცოე აქვს. და გამოყენებულია სხვადასხვა ქვები და ყველაფერი ის, რაც ძვირფასი და ისამოსვლისაა საჭირო, გამიგეთ? აგერ მხედრული, ნახეთ. ხევსურული. ხევსურული არის კუ. და მხედრული არის მხედარი. აი ხევსურული. და დაგვშვა პაიკი. აი, პაიკები ჩვენი. ნახეთ? თიულური. ხო იცით, ჭადრაკის პაიკს რას ეძახიან? ეს თუ ბოლომდე გავიდა დაფაზე, ამის საშუალება მიეცა რომელიმე მხარეს ან თეთრებს ან შავებს, ნებისმიერ ფიგურად შეგიძლიათ გააცოცხლოთ. ასე რომ, ასეთია ჩვენი ჭადრაკი. მართლაც რომელიც გვანიჭებს უზარმაზარ სიამოვნებას.